ეხლა ვამზადებ ყველაზე ტკბილ პიცას ჩემ ცხოვრებაში. ცომის რეცეპტი შეგიძლია ნახოთ ჩემ არხზე, ან მომწერეთ და გეტყვით. გავაფრთხელოთ ცომი, წაუსვათ ნუტელა მეგობრებო, ტომატ პასტის მაგივრად. კარგად წაუსვათ აი ესე ნუტელა, მერე გამოვაცხოთ ღუმელში ნახევრად. გეტყვით რომ ეხლა ვიმყოფები ტოგნანაში მეგობრებო, სადაც იყიდება იტალიური ჭურჭელი. ეს არის იდეალური სივრცე ჰორეკა სერვისისთვის. ზევიდან დავუმატოთ M&M's მეგობრებო, რაფაელო, ფერერო როშენი და ჰარიბოს მარშმელო. მე ზოგადად მარშმელო აი რომ არის შემწვარი, მაგრად მევასება. თქვენს თუ გევასება, დაწერეთ კომენტარებში, გამოიწერეთ არხი, რომ მალე ავიდეთ 200,000 გამომწერზე. კიდევ ერთხელ გამოვაცხოთ ღუმელში უკვე საბოლოოდ, რომ დაიბრაწება გარსი ცომს, მზად არის. აი ესე გემრიელად გამოიყურება ტკბილი პიცა მეგობრებო. გასინჯავდით თუ არა ამ პიცას, დაწერეთ კომენტარებში. უფრო ტკბილი და გემრიელი რომ იყოს, ზევიდან დაუმატოთ ნუტელა. და ეგ არის მეგობრებო, პიცა მზად არის, გადავიდეთ გასინჯვაზე. გეტყვით რომ გამოვიდა ნამდვილად გემრიელი ტკბილი პიცა. აუცილებლად მოამზადებთ, დარწმუნებული ვარ თქვენც მოგეწონებათ. გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო.